Ხოვა პროკურატურას რომ მათ გადმოგცენ დაცვის ხარის წინასწარ მოწმეთა სია, ვინც იქნა დანიშნული პროცესზე. ბალდების მხარე ამას არ ასრულებს. და დღესაც ბატონო ზურაბჭიაბაშვილი პროცესზე, მაგრამ მოწმეები, რომლებიც მოვიდნენ, საერთოდ არ ეხებოდნენ ზურაბჭიაბაშვილის საქმის ეპიზოდს. Ეს ერთი, რომელიც მხოლოდ დაცვის სიტუაციას განხორციელებს. Pas rom chin arkats khreba sashovel barom su poklet momomzebot datsa. Rats shekheba chvenebebs, romelis dnes ikna micemuli, gansakutsebis bolo chveneba es ipo kundis ajari samartulos khelzvanis. Temut batalis chveneba, igi ikhroba patinrobashi. Unda aginishnos rom sasamartlo protsesi iqo dakhululi. Vinaidan იყო საუბარი პროცესის განმავლობაში მაღალი რანგის მოწყოელ სტუმრებზე, რომლებიც იმყოფებოდნენ ვანო მერაბიშვილის შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრის კონსპირაციულ აგენტებზე, და მე გაფრთხილებული ვარ, რომ არ შემიძლია გავახმაროთ დეტალები, ეს სახელმწიფო საერთაშორისო შემცველი ინფორმაცია, თუმცა ამ მოწმემ არ გამორიცხა, რომ ამგვარი შეხვედრები მართლაც იმართებოდა აღნიშნულ აგარაკზე, ეს ერთი. Მეორე, მოწმემ გარკვეულ საკითხებში მისცა არსებითად ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენება. მე აქ დეტალებში ახაც არ შევალ, მაგრამ არსებითად ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენება იქნა მისგან მიცემული, რომ სისხლის სამართლის დანაშაულს წარმოადგენს ცალკე. და რაც ყველაზე საინტერესოა, მოწმემ განაცხადა, რომ მასთან სასჯელასრულების შესაბამის დაწესებულებაში არ იმყოფებოდა არც გამომძიებელი, არც პროკურორი და არც რომელიმე სხვა სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენელი. რაზეც პროკურორებმა განაცხადეს, რომ ისინი ნამდვილად შეხვდნენ პატიმარს და ჩვენ გვაქვს ეჭვი, რომ ეს შეხვედრა ემსახურებოდა პატიმარზე ზეწოლის განხორციელებას. Ანუ ეს მოკლედ როგითხარ რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში დაკავშირებული საქმე, შესაძლებელი თუ არა იქიდან გამომინდებს სამ ურთიერთგამომრიცხავ ჩვენებაზე არის საუბარი, ან საერთოდ მოიწოთ ამის დაბათილება, ანუ რა პროცესებს იქნება ამ შემთხვევაში და ძალიან რა თქმა უნდა ჩვენ ეჭქვეშ ვაყენებთ იმ მოწმის სანდოობას, რომელიც აძლევს ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენებებს, რომელიღაც ჩვენებაში იგი ცრუობს. აგრეთვე ეჭქვეშ ვაყენებთ იმ მოწმის ჩვენების სანდოობას, რომელი მოწმეც ამბობს, რომ არ შეხვედრიან მას პროკურორები, თუმცა ეს შეხვედრა უკვე პროკურორებისგან მიწით, რომ ადგილი ჰქონდა. ანუ ამ შემთხვევაში რა თან გვაქვს საქმე? ამ შემთხვევაში გვაქვს საქმე პატიმარზე, პატიმართან, რომელიც იმყოფებოდა ზეწოლის ქვეშ და მას მიეცემინეს ის ჩვენება, რომელიც მათ სურდათ, რომ მიეცა. თუმცა ჯვარედინი დაკითხვის დროს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა აღნიშნულმა მოწმემ, არ გამორიცხა, რომ კონსპირაციულ აგარაკზე მაღალი რანგის უცხოელ სტუმრებთან მინისტრი მართავდა შეხვედრებს. თანხის გაფლანგვასთან დაკავშირებით ამ ადამიანს არ უნდა შეხება, ამასთან არ ჰქონია მანქაზი გასვლა, რომ მას სამეირი კავშირი გააცხადა ის განებას არ ჰქონია, და ზოგადად მან აღნიშნა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზე არსებულ სხვადასხვა კონსპირაციულ ბინებს თუ სხვადასხვა ტიპის აგარაკებს ჩვეულებრივად შინაგან საქმეთა სამინისტრო არემონტებდა. მან ასევე აღნიშნა, რომ 2012 წელს, როდესაც აღნიშნული აგარაკი გარემონტდა, გარემონტების შემდგომ ვანო მერაბიშვილს უკვე ამ აგარაკი დაღალოსარგებლია, ვინაიდან იგი აღარ იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, და ამ აგარაკით ჩვეულებრივად, როგორც მინისტრები სარგებლობდნენ, სარგებლობდა შემდგომ ისი შემდგომი მინისტრი ბატონი ახალაძე.